ყველაფერი ფაქტიურად მუსლიმი თემისთვის გახდა ერთგვარი პრინციპის საკითხი. ნებართვის გარეშე მუსლიმ რევს თუ გინდ გავიდეს ერთი საუკუნე ჩვენ არ მოუწოდებთ და მოითმენთ რომ ძალადობრივი მეთოდებით ეს საქმე არ გავაკეთოთ. ეს არის ქართველი მუსლიმი თემისთვის გამათავისუფლებელი პროცესი, სადაც ისინი ბრძოლობენ საკუთარი ღირსების და მოქალაქეობის აღიარებისთვის. ეს არის ბათუმის ახალი მეჩეთი, რომელიც ცნობილია თავისუფლების მეჩეთის სახელწოდებით. 2016 წელს ქართველმა მუსლიმებმა შევიძინეთ ეს ადგილი, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, მიწის ნაკვეთი. 2017 წლის 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, ჩვენ პირველად ის დაბლა ფარდული გავხსენით მარტო. واه السلام عليكم ورحمة في رقتين البر عليك هاني هذا عثمان هو بلاش أغاني عليك იმის შემდეგ როცა რაღაცა ავდარი იყო და წვიმდა დავხურეთ ზემოდან ის ფარდული ისევ ლოცულობდით როცა დაზამთრდა და აცივდა იმის შემდეგ გარედან ის შევფუთეთ შემდეგ კიდე რო არ გვეყო ეს ტერიტორია, გვერდზე გქონდა, აქ იყო ეს ადგილი ბრიზენტებით დახურული გქონდა რა, ესე გადახურული, გადაჭიმული. და ქარი ყოველთვის გვაწვალებდა რა, ქრი და ქარი და რაღაცა, იმის შემდეგ დავხურეთ ასეთი ფორმით. ეს იმის შემდეგ ეს გვერდი მოუმატეთ. მაგრამ დღეს კიდე ეს რაც არის დახურული სივრცე, კიდე არ ყოფნის მრევლს და აი აქ უწევთ დგომა, აი ეს ტერიტორიაც ივსება. გვინდოდა რომ ეს ყოფილიყო ქართული კულტურის ნაწილი, აი აქ ფოტოზე რაც არის, სურათებზე რაც არის ნაჩვენები, მსგავსი ეს არის არც თქვათ თურქული კულტურის ნაწილი, არც არაბული კულტურის ნაწილი, არც აზერბაიჯანული, არც ირანული. ჩვენ გვინდოდა რომ ახალი შეგვექმნა ქართულ წიაღში ჩვენი შთამომავლობის, ანუ ჩვენი მომავალი თაობა, როცა იტყოდა რომ ამ ჩემმა წინაპარმა აი ეს ქართული კულტურა შექმნა და დაგვიწვა, ასეთ რაღაცა გვინდოდა ფაქტურად და გვინდა დღეს კიდევ ამას ვფიქრობთ და ვცდილობთ რომ მსგავსი რაღაცა გავაკეთოთ. პირველი არხი საქართველოს რადიო ევროპელ იმამს გეძახიან, ხო? ხო, ანუ თავისუფალი ახლა როგორი სიტუაცია იცი, ჩვენთან დიდი ხანი ყველას ეგონა რომ ახალგაზრდა იმამი ვერ იქნებოდა, ან ისეთნაირად ფიქრობდა ხალხი რომ იმამი თუ იქნებოდი დიდი ხალათი უნდა გწმეოდა, ანუ მოხუცი უნდა ყოფილიყავი ჯოხი ხელში და რაღაც ასეთი იმამი წარმოედგინათ რა. ამიტომ შეგარქვე? ხო, უფრო ანუ ახალმოდური რა, ასე ვიტყოდი რომ სულ მინიმუმ 1-5,000 კაცი ყოველდღიურად გვისმენს ჩვენ და როცა ადამიანს ეს პასუხისმგებლობა გაქვს რომ შენ ვიღაცა გისმენს, ანუ ვალდებული ხარ რომ ეს სიტუაციებიც შეისწავლო. არა მარტო თქვათ ყურანი, არა მარტო სუნნეთი, ანუ ეს რაც რო არის ისლამის ძირი, ხო? ანუ ამ ცხოვრების სტილი, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, რა უნდა გააკეთოს. დღეს როცა ვამბობთ რომ თავისუფალი ადამიანები ვართ და თავისუფლება გვინდა, რა თქმა უნდა იმასაც უნდა შევეგუოთ, თუ ვინ როგორ იცხოვრებს და სხვის ცხოვრებაში
ხელყოფის უფლება ნამდვილად არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს რაღაც უფლებები, მაგრამ ჩვენი უფლებები გრძელდება მანამ, სანამ სხვის უფლებებს შევლახავთ, ხო? თეოლოგიის არსი ამ პერიოდში, ანუ მე როცა სწავლობდი, უკვე ფაქტიურად საქართველოში ძალიან ნაკლები იყო, ანუ ისლამში, მუსლიმებში ზოგადად, იმიტომ რომ მაშინ სავარაუდოდ 2007-ში დავიწყე და იქნებოდა მაქსიმუმ 1-4-5 თეოლოგი. ჩემი ფიქრი იყო სოფელში, სადაც მამაჩემი მუშაობდა, ვამბობდი რომ მე ახლა აქ დავასრულებ, ჩავალ და მამაჩემს გადავაყენებ. მეჩეთის მშენებლობის იდეა ფაქტურად 90-იანების შემდეგ დაიწყო, თუმცა უფრო ძაფრ ფაზაში შევიდა 2000 წლის შემდეგ, ანუ რადგან მოსახლეობა ზემომთიანი აჭარიდან ქალაქში საცხოვრებლად გადმოვიდა, მოთხოვნილება უფრო მეტად დარჩა, იმიტომ რომ უკვე ხალხს გარეთ ქუჩაში ლოცვა უწევდა. ჩვენ ყოველთვის ვითხოვდით, რომ სახელმწიფო დამდგარიყო ჩვენს გვერდში და სახელმწიფოს გადმოეცა რაღაც ტერიტორია, სადაც ჩვენ შევასრულებდით ლოცვას. თუმცა ეს არ მოხდა და ეს გაგრძელდა წლები. ყველაფერი ფაქტიურად მუსლიმი თემისთვის გახდა ერთგვარი პრინციპის საკითხიც. ის ხალხი, რომლებიც ამბობდა მარტო მუსლიმი ვარ სიტყვით, მაგრამ ცხოვრებაში ერთჯერაც არ იყო ნამყოფი მეჩეთში, რაღაცნაირი პროტესტის გრძნობა გაუჩნდა ამ ხალხს და ისეთი საზოგადოება შეიქმნა და ისეთი ხალხიც მოვიდა, რომლებიც ფაქტურად ცხოვრებაში სამლოცველოში არ მისულა, ხო? Selam aleyküm. Aleykümselam. Çaygaçı. Doğrudan değil. Allah'a şükür. Ay xal, Qur'ans kitxulub, ხო? ო, ყოჩახ შენ. არგია. ხო, მე ჩამოვყავს და. ხათმი ჩამოვყავს. ხათმი ეს ყურანის თავიდან ბოლომდე წაკითხვას ნიშნავს, ხო? არგია. ძირითადად შემოწირულობა არის მრევლის მიერ. არა მარტო მუსლიმის, არამედ ყველა. ანგარიშის ნომერი გვაქვს მითითებული და საზღვარგარეთიდან, თურქეთიდან და სხვადასხვა ქვეყნებიდან, თუ გინდ, მუსლიმი ქვეყნებიდან ჩვენ შემოწირულობა არ გვაქვს. არც ერთი თეთრი. მაქსიმუმი თანხა $1000 ევრო აქვს პიროვნებას შემოტანილი და დაფიქსირებული ესე. მინიმალური 1 ლარი. ასე კეთდება შემოსავლები. დეკლარირება კეთდება ფინანსთა სამინისტროში და ეს ყველა მონაცემი ჩვენ გვაქვს საინფორმაციო დაფა, ყველა წლის შემოსავალი და გასავალი აღირიცხება. له الملك وله الحمد يحيي ويميت. მორწმუნემ რომ თქვას ველი ვალი დეიეს ადგილზე ველი ვალი დინა, ანუ მრავლობითია როგორც ბრუნვა ჩვენ ქართულში იგივე არაბულში, არა მარტო ჩემი მშობლები, ყველა მშობლები დაიფარეს სასჯელისაგან, ბევედრებით აი იქა ამინისტროს თორემ როდესაც ყურანი კერიმით იკითხება, როგორც წერია, აი ისე უნდა წავიკითხოთ, შემოგვიფასებოდა ღმერთმა ყაბული გაგვიხადოს.
უზენაესი გამჩენელი იყო მერტის დახმარებით მოგვარებული და ჩვენ დასაწყისში ვთქვით რა ეს 18 პიროვნება ვინც ვიყავით ჩვენ საინიციატივო ჯგუფის ეს წევრები ჩვენ ვთქვით რომ ეს უნდა ყოფილიყო კანონიერი ყველანაირად ეს მიწა რეგისტრირებულია ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საინიციატივო ფონდზე ანუ თავიდანვე ფაქტიურად შიგნით მეჩეთის მშენებლობა ამ ტერიტორიაზე ჩადებული გქონდა ამ კონტექსტში რომ ანუ აქ მეჩეთი უნდა აშენდეს ანუ ეს არ იყო ფარული მაგრამ როცა მივმართეთ მერიას ჩვენ ეს პროექტი ყველაფერი როცა გავაკეთეთ და მივმართეთ მერიას მერიამ გითხრა უარი და უარის საბაბი იყო ანუ მიზეზი ჰქონდათ ერთი ის რომ დასახლებულ ტერიტორიაზეა ეს და საკულტო ნაგებობა გამორიცხული არ შეიძლება. გვერდზე არის სტადიონი და ხმაური და ხელსარუშლის მოსახლეობას, გვერდზე არის 8 სარებლობის ეკლესია და ხელსარუშლის და მეჩეთი ხელსარუშლის. ეს არის არანაირი მტკიცებულება არ არსებობს იმისა, რომ მერიამ წარმოადგენს რატომ არ უნდა აშენდეს. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მხოლოდ პროცესი ლოცვის უფლებისთვის და მეჩეთის როგორც ასეთის ქონისთვის. ეს არის ქართველი მუსლიმი თემისთვის გამათავისუფლებელი პროცესი, სადაც ისინი ბრძოლობენ საკუთარი ღირსების და მოქალაქეობის აღიარებისთვის. საკუთარი ღირსების სწორედ იმ ჩარჩოში, რომ ისინი არიან ქართველი მუსლიმები და მათ თანასწორი უფლებები ეკუთვნით. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ახალგაზრდები ქორწინდებიან, მაგალითად ქორწინებაში შერეული ქორწინება დაიწყო. რამდენადაც რელიგიურად არ უნდა იყოს, ანუ რაღაც შეზღუდვები და აკრძალული, ხო? მაინც ხდება ეს და ვხედავთ ჩვენ ამას. რელიგიურად რამდენადაც არასწორი არ უნდა იყოს, თქვა ქრისტიანის და მუსლიმის ერთ ადგილას დასაფლავება, მაინც ვხედავთ რომ ეს ჩვენ გვაქვს. ანუ რეალურად ყველაფერში ჩვენ ერთმანეთზე შეხმატკბილებული ვცხოვრობთ ამ აჭარის ტერიტორიაზე. ბათუმში, როგორც აჭარის ცენტრში, ახალი მეჩეთის მშენებლობა ნიშნავს, რომ ისლამი ცოცხალია. მუსლიმები არსებობენ, ისინი ინარჩუნებენ საკუთარ იდენტობას და ამის აღიარება არც პოლიტიკურ ელიტას და არც სხვა ტიპის ელიტებს არ სურდათ, ხო? პირველი არგუმენტი, რა თქმა უნდა, ეს იყო უკანონობის არგუმენტი. ჩვენ ვამბობდით, რომ იმ პირობებში, როდესაც ამ ქალაქში, ამ ზონაში ისევაც იყო რელიგიური ნაგებობები, მხოლოდ მეჩეთის აკრძალვაზე უარი იყო უსამართლო და მეორეს მხრივ ჩვენ ვამბობდით, რომ მუსლიმების რელიგიის თავისუფლება და რელიგიური თანასწორობა იყო უფრო მაღალი ინტერესი, კონსტიტუციური ინტერესი, ვიდრე ქალაქის განვითარების აბსტრაქტული ინტერესი, რომელიც იმ თავით არ ქონდა, იმიტომ რომ ამ ადგილებში ისედაც იყო უკვე რელიგიური ნაგებობები, ხო? და რა თქმა უნდა, მეორე არგუმენტი იყო დისკრიმინაცია, იმიტომ რომ თუ ერთ რელიგიას აძლევ უფლებას ააშენოს რელიგიური ნაგებობები და უნებართოდ, უკანონოდ, შენივე უძრავ ქონებაზე და სხვა რელიგიას, ვინც იცავს კანონებს, საკუთარ მიწას იძენს ნებართვისთვის მოგმართავს გამართული პროექტი აქვს უარსეუნები, ეს არის დისკრიმინაცია. პრინციპში საფუძვლიანი კონტრარგუმენტები მათ არ ქონია, გარდა ისევ ტრადიციული არგუმენტისა, რომ ის იყო საცხოვრებელი განაშენიანების ზონა და მეორეს მხრივ ისინი ამბობდნენ, რომ მართლმადიდებლური ეკლესიის მშენებლობა მოხდა უკანონოდ, ჩვენ არ ვიცოდით ამის შესახებ და ამიტომაც ჩვენ ვერ შევადარებთ ამ ორ ურთიერთობას, იმიტომ რომ ის უკანონოდ აშენდა იმ თავითვე და თქვენ მოგმართეთ და ეხლა გეუბნებით თქვენ უარს. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან დიდი სიხარული პირველ რიგში მუსლიმი თემისთვის, რომელიც ხედავდა, რომ მათმა ამ გრძელვადიანმა მოთმინებაზე დაფუძნებულმა ბრძოლამ და შრომამ შედეგი გამოიღო.
და პრინციპში ეს ემოცია გაგრძელდა მათ შორის აპელაციო სასამართლოშიც, თუმცა ამ ბოლო თვეებში ახლა ვნახეთ გარკვეული შემოbrunება, როცა უზენაესმა სასამართლომ ძალიან დაუსაბუთებელი შეფასებები გააკეთა. პარასკევობით ლოცვებზე 5000-მდე ბრეული ყავს ჩვენ. ყველა პირობა არის იმისათვის, რომ ეს ლოცვები შესრულდეს. და თუ გავაკეთებთ უკეთეს მეჩეთს, იქნება არქიტექტურულად და ესთეტიკურად ლამაზი. დანარჩენი არაფერი ის არ არის, მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ ავაშენოთ დემოკრატიული ქვეყანა, იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში იყოს თავისუფლება, იმისათვის, რომ ურთიერთობა საზოგადოების მიერ და სხვა რელიგიებთან მიმართებითაც ვიყოთ თავისუფალი, ამისათვის ვიბრძვით ჩვენ, რომ აშენდეს ტოლერანტული ქვეყანა და მოგვეცეს ნებართვა. ნებართვის გარეშე მუსლიმ ბრევს თუ გინდ გავიდეს ერთი საუკუნე ჩვენ არ მოუწოდებთ და მოითმენთ, რომ ძალადობრივი მეთოდებით ეს საქმე არ გავაკეთოთ. იმიტომ სხვანაირად დემოკრატია ჩვენ ქვეყანაში არ აშენდება. ამისათვის ქვია ჩვენს მეჩეთს თავისუფლების მეჩეთი და ჯგუფს საინიციატივო ჯგუფი. ეს სხვაობაა ჩვენ და სამუფრთო სამმართველოს შორის. ის ემორჩილება სახელმწიფოს და რელიგიის სააგენტოს, ჩვენ ვემორჩილებით საზოგადოებას და თავისუფალ აზროვნებას. ხდება ისეთი რაღაცა, რომ თითქოს ვიღაცა ჩვენ ამას გვეუბნება, რომ იცით რა, თქვენ მუსლიმები რადგან ხართ საშიშარი ხალხი ხართ, შეიძლება თქვენ ერთ დღეს ვიღალატოთ, ანუ თითქოს ეს ხდება. მაგრამ მე ვფიქრობ, ამ ბოლო პერიოდში გათვითცნობიერება უფრო ხდება, საზოგადოება გათვითცნობიერდა წლების წინ, როცა ჩვენ ადამიანებს მაგალითად საერთოდ ადამიანებთან საერთოდ ურთიერთობა არ იყო და თათრებს გვეძახდნენ, ან მაგალითად ტერორისტებს გვეძახდნენ, მე ვფიქრობ, დღეს ეს პრობლემა მოგვარებულია, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ახლა როგორც სასულიერო პირები, ასევე ყველა მუსლიმი გათვითცნობიერდა და როგორც ჩვენ, ასეთნაირად, ანუ ის საზოგადოებაც გათვითცნობიერებულია, უკვე დაგვინახა ჩვენ და რეალური სახე იცის, რომ ჩვენ არც თათარი ვართ, არც თურქი ვართ, არც ანუ ჩვენ ვართ ქართველი მუსლიმი და ჩვენ გვინდა სამლოცველო. აბადებულ ბაღანას რო უცოდველი გიგიყვანონა ქედან, ყველიდან, ყეზიდან ცეცხლიდან, ქარიდან, წყალიდან გამჩომა ღმერთმა დაგბუროს ხელი. ალლაჰ რაზი ოცუნ, ალლაჰ ყაბულოცუნ. დავეხმაროთ ჯომაღეთ ახალი ჯამეს, ყაბულ იქნას გამჩომა ღმერთმა თქვენი ნალოცი ნაკითხი შვიდობით გარონიონ, ბელა, ყეზა, ავატყოფი, ავატყოფობა გაშორბოთ.